კაცებს. ნოდარიკო ხუცეშვილი და მისი ბენდი შოუში. ნოდარიკო, მოდი ჩვენთან. მოდით, მოდით. ნოდარიკო, ნოდარიკო. ძალიან კარგად თქვენ რო ხართ. არ ჩაგეხუტა მე შენ. ნოდარიკო, როგორ დაგხვდით, როგორ დაგხვდით? აუ, ძალიან კარგია, ძალიან ფერადი როგორც თქვენ და ძალიან გამეხარდა რომ ჩამოვედი. ეს ძალიან კარგია ბათუმში და კარგია რომ ამის შესაძლებლობა გვაქვს, მაგრამ ყველაფერი რომ გაჩერებული იყო, მაშინ შენ რას აკეთებ? თუ მუშაობდი. ჩვენ არ გავჩერებულ ვართ, ესე ვთქვა და ბენდის წევრებს შეხვდათ ქონდა კომუნიკაცია და ამიტომ ბევრი ახალი იდეა დაიბადა ერთის ავტორის სიმღერას დაიბადა ტექსტის ავტორი ვიქნებ მე და ჩვენ კლავიშზე ვინც არის დათო იმან მუსიკა დაწერა მოკლედ მალე გამოუშვებთ ამ ყველაფერს და მაგრამ რაღაცა გაჩერებამ ჩვენში ახალი ძვრები და ძალიან ფილოსოფიური ფრაზა არა არა კაი ჩვენ გადაცემაში შედგეს პრემიერა შენ თავხთ. ანანა, პროვა ამდენი მეგობარი ხარ, რაღაცა წავიდე. სადაც ვერ ზავო. შენ შემოქმედებაში ხარ, სევდა თუ ოპტიმიზმი? აა. იცი რა არის, ტრაგიკომედია ის არა. უფრო ოპტიმი, ის ახალი სიმღერა, რაც გვაქვს, უფრო ისეთია რა, აი, გაგრძელებ ბათუმში რომ მოდიხარ მანქანით და ცოტა აი გვერდზე რო აი ზღვაი, ხო იცი რო ჩტება. რო ჩტება ხრება და აი. აი რო გავა. კლიპი უკვე არის, რა მეგონი შენ იყავი უკან, ჩემთან მანქანაში და გადავიღოთ, აი შევიდე. შენ ერთ სცენარია. არაფერს. ამ მოგივლი მოკლედ. თან იქვე ცხოვრობს გოგებაში უზე ჩამოვა და დავიწერე და გადავიდე. კი, მაგი მედით იყავი. ხო, მადლობა. ხო და დღეს რა ხდება, მითხარი? რამდენ სიმღერა შემოგთავაზე? ორ სიმღერა შემოგთავაზე დღეს, ერთი არის ბენთან ერთად და მეორე მუსიკალური ნომერი იქნება, ნუ ძალიან ცნობილი ორი სიმღერის Just the Two of Us და Do for Love-ის გაერთიანებული მარიამ ჯანჯღავასთან ერთად მეგობართან და პირველ სიმღერას ვიმღერებ გია ყანჩელის სიმღერას, რომელსაც გიული ჩოხელი მღერო და ნიავი არხევს. აა იზღარავნებია რომ დაგითმოთ სცენა. ზუსტად ეგრეა, აი ზუსტად აი ამ წამს ახლა ნიავი არხევს. მაგიტო გადავწყვიტეთ რომ ვიცი მე შენ რა კაცი ხარ. ნიავი არხევს და ბენდი შემოდის სტუდიაში გთხოვს. მოუბრძანდით ბიჭებო. ხორხე სად არის? ხორხე ბავშვებთან სახლში. კარგი. კარგი. მეგობრებო, შენას გითმობთ. ხა თქვენი. ჩვენ იქით ვიცეკვებთ და კარგი. ნიავი არხევს დოდე და წვიმანა მავს მინდო იადა ვარდი გვიცკე და ჩვენ გვიცინი სტიტკო ნაძვის დოდები მწვანე გადმოგხურო და თავზე სვეთები წვინდა კიციმციმევდა თმაზე სევდით შევხედე თვალებს მოციმციმე ვარსკვლავებს სიყვარულით დამტკბარი ვერ ვბოულობდი სიტყვებს მე გული შეგთავაზე და ესიების კონა შენ კი მაგ ბაგით კარგო ლურჯიების კოცნა დღესაც ვიხსენებ იმ დროს რომ კლავ და შენი თქობა იმ ლამას გაზაფხულზე ორიმ სემაც ბოდა საც ვიხსენებ იმ დროს რომ კლავ და შენი თრფობა იმ ლამას გაზაფხულზე მე ორიმზე
მათ ფობდა.